ქართულად ხვია ზუსტად დიდი მარხვა. მაგრამ ეს არის მარტო ერთი ასპექტი, დიდმარხვის ასპექტი. ზუსტად ვიცით, რომ იესოსგან ვიცით, რომ ამ დროს ჩვენ უნდა დავიცვათ უფრო მეტი, უფრო მეტი შევიცვალოთ და ამისთვის გვაქვს იესოსგან რჩევები, რომ უფრო მეტი ლოცვა უნდა იყოს, მარხვა უნდა იყოს ჩვენ ცხოვრებაში და მოცხალება. ეს გვეხმარება ძალიან უბრალო საქმეში, ჩვენს ურთიერთობებში. ჩვენ გვაქვს ძირითადი ურთიერთობები ღმერთთან, სხვა ადამიანთან და საკუთარ ცხოვრებასთან და ზუსტად ლოცვა, მოცხალება და მარხვა გვეხმარება ამ ურთიერთობებში, რომ შევასწოროთ, შევცვალოთ ეს ყველაფერი და უფრო კარგად გავხდით.